გამოდი ან ეს ესე ოპოზიციის წარმომადგენლები ევროპარლამენტარი გამოვიდა ეს კრამონი ფონ კრამონი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გააკეთა განცხადება ელჩმა გაკეთა და ეს ლაზარე რომელიც გიორგადიში რომელმაც ესე იგი გამოაცხადა ესე მოლოტოვის კოქტეილები ესროლა პოლიციელებს და ცოცხლად დაწვა პოლიციელები ლამის ეროვნულ გმირად შერაცხეს სურათები ამისი გამოკრული და გახსოვთ ალბათ სააკაშვილის რეჟიმი რო ზვინვარებდა არასრულწლოვანი ზეიკიძის საქმე ბავშვი რომელიც წყვილ უბრალოდ პასუხი ესე იგი პასუხისგებაში მისცეს მერე მამამისიც გარკვეულ პრობლემების შემდეგ მამამისი გარდაიცვალა შეეწირა ამ ყველა ოჯახი გააუბედურეს იმის არაფრის გამო არაფრის გამო აი ამ ჯალათმა სისტემამ გახსოვთ ბავშვები ესე იგი რაღაცა ბურთისმის გულისთვის რაღაცა ბურთიო წამოიღო სკოლიდანო არც მოუპარია და ის დაიჭირეს ბავშვს აცოდა მე მახსოვს უამრავი არასრულწლოვანი кейსი რომელსაც ესენი აუბედურებდნენ ადამიანებს და აი ხა ეს ზეიკიძე რომელსაც ოჯახი მოუსპეს გაუნადგურეს აი ლაპარაკობს აი ამ ყველაფრის შესახებ და მაშინ სად იყო ეს ევროპარლამენტარები სად იყო ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი რომელიც ეხა მოსამართლეებზე სანქცირებას იძლევა მაშინ რატო არ ასანქცირებდით იმ მოსამართლეებს 0.01% რო იყო გამამართლებელი განაჩენები სტატისტიკა ეხა რო ეხლა თურმე მოსასამართლო არ მოს მაშინ მოგწოდა სასამართლო ეხლა გამამართლებელი განაჩენები სტატისტიკა საკმაოდ მაღალი არის გაიზარდა და დღეს კიდე რაღაცა სამართას იპოვი კაცო და ეხა გასაგებია პრობლემები არის ამ სისტემაში მაგრამ ჯერ ვინ მოგცა შენ უფლება რომ აი ესე ღიათ ერეოდე ჩვენ საქმეებში და მინდა გავიხსენო აი ზეიკიძის თემა რომელიც ეხლაც გამოჩნდა ტელესივრცეში თემეს მარა როგორ თქვა ჩემცემაზე ყობზე რაღაც როცა კარანტინში რო შევედი ჩემი დალეცეს არასულწოვან კოლონიაში ნაჯდომი პატიმარი ნაცნობი შემხვდა და 37 დღეა აქვარო და ესე მაიკა აიწია და აი რა ვიცი 5 სანტიმეტრიანი ნახეთქი ჭრილობები მთლიან ტანზე და მე ხავ მოდის მეხუთე каранტინის დაშლაო და კიდე არ აყვავარო იმიტომ რომ ხვაშკაცი ბიჭი იყო და დედის გინებას არ ატარებდა ესე და დედის გინებით პასუხობდა ეხლა იყვნენ ასეთებიც და იმათ ბოლოს დააინვალიდეს ეს ბიჭი და წელში გადატეხილი და ხელჯოხი დადიოდა დიახ მეგობრებო აი ესეთი სისტემა იყო მაშინ და მაშინ ჩვენ ეხა სასაცილოა და ეხლა ლაზარეს თმების შისაო შეკრეჭაო ესო წამებასთან აიგივებ გაიგივებულიაო სევდია უგრეხელიზე თქვა ჯერ ვის რა ჯანდაბათულა მაგის თმების შეჭრა მაინტერესებს და ესე იგი ატეხე თურმე ესე იგი ხავს ხოცავდნენ წამე აწამებდნენ და რას უშვებოდნენ და ეხლა ვიღაცას თმები რო შეკრიჭო თურმე ეს თურმე წამებასთან ასოცირებული ყოფილა